Ring one tower, scholars, bow shubas, akavar moat. Train slashi yagashe moat. Twas moat levit, isodet romudam, train skulshi, iknevita itzot sklep. Nahuamdis, asla znelia, znelia. Ring one tower, scholars, bow shubas, akavar moat. Ven is kolis ministari da mašin me daire kasashineli shesprizak zustat mashi viosmebe opili khosari bolo ai upe tipis mochi tawa khaure bolobo skonashi me shemqare randemi mesagan tveni mandaturebi dawaleri shadan tsera kitkva ki vitsodi mains pastoris tavidan rats mogiva javitsa igivege tavidan ra mogiqve tramoqveba albat upro are mandaturi satsdebi dakhpeti svale ჩვენ კიდევ არცას ვუარ ჩვენ ადრების თითქოს ჩვენი გული ჩვენგენი წევს ჩახუდება სითხოს ჩვენ ბავშობა დავამთავრეთ და ახლა ვარ დიდებს ყველა მაგრად ვიყვარ მუდამ გულში იქნებ იმედია ჩავაბარეთ ადრეს დაცის გამოცდეს ჩესტომები არ მოსულა კომპიუტერი ამოწმებს ჩვენ ვამთავრეთ სკოლას ბავშვობას აქაბარ მოვალთ ჩვენ სკოლაში აღარ შემოვალთ ლაში მე ხი შემომემრა და მე ჩუბა მამიტა სკოლაშია დირექტორი სახში კიდევ ხატო მაგრამ დაღიზიანებს როცა ყვირი გათო ადრე სწავლას უმეტი და მაინც ესეთ დრამებს ამიტომ მას ამიჯოდა მე სკოლაში არე ნიჭიეში ვიყავი და უკრავდი სცენაზე ყველას მაგრად მოვეწონეთ ჩავახიშუც ყველას დია ხელაშიო მომდერები სულო საჭმელები მაგრად უყვარს რაც კაია სულო გულო არაფერი მეხერხება მეგობრობის გარდა ყველას ვერ მეგობრები აზერების გარდა სახელი მაქვს უკან მეძახიან ტერების ეს სახელი მის დამარხვა ხინკალი არ შეერთვის ლეოსანი ვიყავ ვარჯიშობ ძალას ვალერა მიყირო და ირბინეცია განავა მინდა გამოვიდე მეცნობილი მხატვა საღებავის უნებით მუდამ ვიყო დამთვა ბორჯომში მეცნობილი ვარ მეძახია პიკას ჩემი ნიჭი ვიც არის სისტემი მარიდა ალბათ ყველა ისე მიცნობს იმპატიურს ქალაქში შაშან ჩემთვა მიმატოვა წავიდა იტალიაში მომავალზე ფიქრით მე არ ვიწუხებ თავს რადგან ჯერა რომ აიც გადავცურავ ზვას ჩვენ ვამთავრებ სკოლას ბავშვობას აქ აღარ მოვალთ ჩვენ სკოლაში აღარ შემოვალთ